ადამიანი და უკვე ორი საუკუნეა თითქმის რაც ჩვენ ასეთი ჭიდრო ურთიერთობები გვაქვს რუსეთთან და მათ შორის ქართულ ეკლესიასაც რუსულ ეკლესიასთან კავშირები. რამდენად შეცვალა რუსული ეკლესიის გავლენა ქართული ეკლესიის ისტორიული საწყისები, მისი ძირითადი თეოლოგიური დოგმები? თეოლოგიურ დოგმებს დავანებოთ თავი. კი ბატონო. მოდით ვილაპარაკოთ საეკლესიო კულტურაზე. რა შეიძლება აქ ითქვას? ჩვენ შეიძლება ამას დავარქვათ, ну, ჯერ ერთი ის, რომ საერთოდ გაანადგურა საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა, რა. ეს უკვე საქართველოს ეკლესიაზე აქ ლაპარაკი უკვე აღარ არის 1815 წლიდან. შეუძლებელია ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ასეთ რამ არ არსებობს კანონიკურად. იყო გაუქმებული ეს. და აქ ისხდნენ რუსი ეგზარქოსები, არა ვიცით ეს ჩვენ. გარდა ამისა ღვთისმსახურების გადაწერა რუსულ ყაიდაზე თუნდაც ის ქართულ ენაზე ყოფილიყო აღსრულებული, არა? მე საერთოდ ასეთი ეჭვიც მაქვს, რომ ეს ქართული გამოთქმა პაკი-პუკი ამას საფუძვლად უდევს რუსული კვერექსის დასაწყისი საეკლესიო სლავურად, ეს მერმე და მერმე მშვიდობით, არა? რუსულად პაკი-პაკი, ანუ მერმე და მერმე, ასე ჟღერს საეკლესიო სლავურ ენაზე. ერთი სიტყვით, ჩვენ გვაქვს უეჭველი ფაქტი, რომ რუსეთის ეკლესია უბრალოდ შთანთქა ქართული ეკლესია თავისი კულტურით. ამას ჰქონდა გარკვეული მიზეზები, ის რომ სანამ აქ რუსეთის შემოვიდოდა, არა, მანამდე რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ნელა მიმდინარეობდა ქართული საეკლესიო და სულიერი ცხოვრების დაცემა, შესუსტება. ჩვენ ვერ დავხვდით მას ისე, როგორც უნდა დავხვედროდით, მაგრამ ეს არანაირად არ არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არსებობს მართლმადიდებელი ეკლესიის საუკუნოვანი ტრადიცია, როგორც ქართულის, ასე საერთოდ რუსული ეკლესიის გარდა სხვა ეკლესიებიც არსებობს, არა? ხომ? რატომ არის ასეთი რუსოცენტრიზმი ამ მართლმადიდებლობაში? მხოლოდ იმის გამო, რომ რუსეთის ეკლესია არის ყველაზე ძლიერი და ყველაზე გავლენიანი. მაგრამ ეს სიძლიერე და გავლენა არ ძევს საეკლესიო სიბრტყეში. იესო ქრისტემ თქვა, რომ სასუფეველი, რომელსაც მე ვამკვიდრებ, არა ამ სოფლისა არის. რა? ჩვენ სულიერად არანაირი აუცილებლობა არ გვაქვს, რომ რუსეთზე ვიყოთ დამოკიდებული. ბატონო, თქვენ ბრძანეთ, რომ პრობლემებს ეკლესიაში ვასაუბრობდნენ ის ადამიანები, რომელთაც ესმის ეს პრობლემები. მაგრამ ჩვენ, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელთაც შეიძლება ეს პრობლემები დიდად არ გვესმოდეს და მათი ფესვები უფრო კარგად არ ვიცოდეთ, მაგრამ ხედავთ პრობლემებს. გვაქვს მე უფლება, რომ ეს კითხვები დავშვათ და ლეგო ყველას ყველაფერსა აქვს. ამაზე საუბარი საერთოდ არ უნდა მიდიოდეს გონიერ ადამიანებს შორის. აქვს თუ არა ვინმეს რაღაცის გაკეთებას და კითხვის დასმის უფლება. მაგრამ თუ ამას აქვს რაღაც გარკვეული მიზანი, რომ საქმე გამოსწორდეს, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიმოძრაოთ, ასე ვთქვათ, ამ მიზნისკენ იმ თვალსაზრისით, რომ ბოლოს და ბოლოს გქონდეს უნარი, რომ გასაგებად, სწორედ ასეთი უბრალო ადამიანისათვის გასაგებად, ჩამოვაყალიბოთ ის, თუ რაში ვხედავთ ჩვენ პრობლემას. და ეს პრობლემა სულაც არ არის ის, რა ხდებოდა ეკლესიაში 30 წლის წინ და ვინ გაიმარჯვა შიოლაშვილმა თუ კერატიშვილმა. მაგრამ შეიძლება იმან რაღაც გავლენა იქონია თემათა და ასე. ეს შეიძლება არის საკმაოდ საეჭვო. თუმცა იგი რომ თქვათ რომ ეპისკოპოსები, თქვათ ილია მეორე იყო აკაკების აგენტი, ილია მეორე იმ კონკრეტულ ისტორიულ ვითარებაში იყო საუკეთესო გამოსავალი საქართველოს ეკლესიისათვის. და მე მიმაჩნია, რომ ეს არის საუკეთესო გამოსავალი დღესაც. და სამწუხაროა კი სხვა რამეა, ის რომ მე ამაზე უკეთეს გამოსავალს ვერ ვხედავ მომავალშიც. რამდენად შეუძლია რუსეთს გამოიყენოს დღევანდელი ქართული ეკლესია საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ? ძალიან კარგად შეუძლია, სამწუხაროდ. და ამის
მაგალითებიც ყოფილა ეს ამის წინააღმდეგ უნდა გაისმას, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ იმიტომ რომ ეს არ მოხდეს, ამიტომ საჭირო არის გონიერება. ბევრად უფრო მეტი გონიერება, ვიდრე სამწუხაროდ საზოგადოების ამ ნაწილმა გამოიჩინა. ბევრად უფრო მეტი წინ დახედულებაა საჭირო. მაგრამ მე არ მინდა გაგიცრუოთ იმედები თვალსაზრისით. ალბათ არის ამგვარ სალოსობაშიც რაღაც თავისი პერსპექტივა და ყოველ შემთხვევაში გაუმჯობესების შესაძლებლობაც მომავალში და აიმ მარც მე ვფიქრობ რომ ადამიანებმა რომლებმაც დასვეს ეს შეკითხვები განიცადეს მარცხი. მაგრამ აი ახლა თქვენზე ასე ვთქვათ, ამ მარცხს თუ აქცევთ თქვენს გამარჯვებად, ეს იქნება, მე ვფიქრობ, ყველასი გამარჯვებაც და უპირველეს ყოვლისა სწორედ ეკლესიისა. რატომ? იმიტომ რომ არის მაგალითად კათოლიკეებს ეყოთ რეფორმაციის დროს ტრიდენტის ან ტრენტოს საეკლესიო კრებაზე შინაგანი სიმამაცე, რომ განეცხადებინათ ყოველი ბოროტების მიზეზი ეს ვარ ჩვენ უმაღლესი იერარქია, ჩვენგან უნდა დაიწყოს განწმენდაო. აი პასუხისგებლობის აღების საკითხია ეს. ვინც გაურბის პასუხისგებლობას, სწორედ ის დგება წამგებიან მდგომარეობაში. ბატონო, და რაში მდგომარეობს მარცხი? თუ მარცხია, როდესაც პირადად პატრიარქმა გაქცა პასუხი. მარცხი არის ის, რომ ეს ხრუთა დიალოგია. უბრალოდ შეიცავს, თუ ასე გაგრძელდა, შეიცავს ერთგვარ ამგვარ შესაძლებლობას. მიპასუხე, მიპასუხე, არ გიპასუხე, არ გიპასუხე. და ეს ესეთად შეიძლება გაგრძელდეს კიდევ ერთხელ, მერე კიდევ ერთხელ და ასე შემდეგ. აი, ამაზე არ უნდა შეჩერდეს ეს ყველაფერი. დიალოგი საზოგადოებასა და არ ვიცი, საპატრიარქოს შორის უნდა შედგეს. და როგორ ფიქრობთ, რაში გამოიხატება თქვა გამარჯვება? როგორ შეიძლება ეს მარცხი ვაქცევთ გამარჯვებად? ეს თქვენ უნდა თქვათ, ამას ხომ მე ვერ ვიტყვი. მე ამ შემთხვევაში არა ვარ აქტიური მხარე. მე შეიძლება მქონდეს რაღაც ჩემი სურვილები, მაგრამ ვთქვათ, არ მივიჩნე მიზანშეწონილად, რომ ამ კონტექსტში ვთქვა ეს, არა? ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი, აი კარგი, მაშინ ვიტყვი, წავალ ამ დათმობაზეც ასე ვთქვათ. ვიტყვი ამასაც, ის რაც აქვს ეკლესიას, ის მატერიალური ქონება რაც აქვს ეკლესიას და სხვათა შორის პირველად ყველაზე ცხადად, აი პირველად არა, საერთოდ ყველა ამას ამბობს და ეს ასია, არ ეკუთვნის ეკლესიას, ეს ეკუთვნის ღარიბებს. ის ეკუთვნის მას, ვისიც არის ეკლესია. და ჩვენ მდგომარეობაში იმათ, ვისაც ეს რეალურად ეკუთვნის, არიციან ამის შესახებ. აი ესა უბედურება. მაგალითად, არიციან როგორ იხარჯება ეს უზომო დახმარება, რომელსაც იღებს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, რა. არ არის გამჭვირვალე. აღმოჩნდა, რომ ეკლესიას აქვს რაღაც დასამარი. ისიც არა საკრამენტული, ანუ არა საღვთო საიდუმლოების თვალსაზრისით, არა, არამედ უბრალოდ მიწიერი ქონების თვალსაზრისით.